მოგესალმებით ბატონო ლევან. მე როგორც ბოლო გამომსვლელი ოპოზიციიდან მინდა რომ განმარტო ეხლა ჩემი როგორც ოპოზიციონერის პოზიცია. მე თქვენ დაგიდასტურებთ იმ საკითხებს, რაზედაც ეხლა ვისაუბრებ. არგუმენტებით ხოლო თქვენ ეს საქმე ან უნდა გააკეთოთ, ან ტვირთი თქვენზე გადმოდის, უნდა დაადასტუროთ რომ თქვენ ხართ მართალი. ხომ ეს არის კონსტრუქციული ოპოზიციონერობა. გადავიდეთ, მე არ დავიღლები იმის თქმით, რომ ძალიან დიდი შეცდომაა, რომ ამდენი ხანი, როდესაც ერთ-ერთი პირველი იყო რკინიგზა კახეთში, კახეთს არ აქვს რკინიგზა. ეს თვითმიზანი არ არის. კახეთის რკინიგზა, ეს არის მთავარი კახეთი, როგორც მთავარი ბეღელი თბილისის მომარაგებისთვის. თქვენვე წუხართ სასურსათო ფასებზე. თუ ეს რკინიგზა არ იქნება, კლავინდებურად გაგრძელდება ის, რომ კახელების მოყვანილი პროდუქტი კაპიკებში ხდება გადამყიდველების მიერ შეძენა, ესე იგი საბითუმოდ და შემდეგ აქ მამასისხლად თბილისში გაყიდვა. ეს ერთი და მეორე. ის რაოდენობა სუბსათისა, რომელიც ადამიანს მოყავს ხშირად, თუ რკინიგზა არ არის, მისთვის რენტაბელურიც კი არ არის, რომ რაიმე სატვირთო ან რაღაცა ტრანსპორტით ჩამოიტანოს. ამიტომ არის, რომ თბილისის ბაზრებში ჩვენ დიდი ხანია გლეხები აღარ გვინახავს. შეიძლება თქვენი პრეროგატივა არ არის რკინიგზის შენება, მაგრამ ის ფორმატი, რასაც თქვენ გაძლევთ მთავრობის ხდომებზე, თქვენ ვალდებულებს ხართ, რომ ეს პირდაპირ თქვენ სფეროს ეხება მიზანშედეგობრივად, მოითხოვოთ რაღაცა პრიორიტეტი მიეცეს ამ საკითხს, იმიტომ რომ მე ძალიან ნაწყენი დავრჩი იმისა, რომ ყოფილი მინისტრი იმის, რა ქვია, ინფრასტრუქტურისა მითხრა, ისიც არ ვიცით, როდის იქნებაო. გთხოვთ მოინიშნოთ. შემდეგი საკითხი, აი ავიღოთ გურჯაანის რაიონი, წალთან დაკავშირებით გეუბნებით. გურჯაანის რაიონში კონკრეტული სოფელი ჩემილია, მაგალითად კალაური. ესე იგი ძველი ამორტიზირებული წყალსადენებით ორ დღეში ერთხელ ქონდა ამ საწყალ ხალხს წყალი. შეუცვალეს, გააკეთეს ყველაფერი და ეხლა ოთხ დღეში ერთხელ იშვიათად მოდის. არა და უმდიდრესია ის სამების მთა წყლის რესურსებით. რატომ ხდება ესე? რატომ არ სვავთ ამ საკითხს ფავრობის ხდომაზე? ბოლო შეკითხვა. ეს გაგრძელებაა ბატონი ფრიდონის შეკითხვისა. კი, მაგრამ ჩვენ რატომ მოყვავს საქართველოში აზერბაიჯანთან შედარებით 10ჯერ ნაკლები ბოსტნეული და სომხეთთან შედარებით 5ჯერ ნაკლები, მაშინ როცა ისტორიულად ასე არასოდეს არ ყოფილა. ბატონი დავით ზილფიმიანის მოსაზრებები იყო უფრო ჩემი კოლეგების მიმართ, მაგრამ თავრობის მიმართ ბატონ დავით დავეთანხმები რკინიგზის აქტუალობაში და კარგია, ნამდვილად და რეგიონისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სატრანსპორტო, ისე რა თქმა უნდა სატვირთო, რომელიც ეს არის რეგიონი, რომელიც სურსათით მომარაგების ნაწილში მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ასევე წყლით მომარაგება, ეს ინფრასტრუქტურის საკითხია, ჩვენ გადავცემთ კოლეგებს.